შემცირებული მივლინებები და გაზრდილი სახელფასო ხარჯები საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის 6 თვის შესრულების ანალიზი გამოაქვეყნა. Არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით მაღალი ეკონომიკური ზრდის გამო სახელმწიფო ბიუჯეტში იანვარ-ივნისში დაგეგმილზე მეტი შემოსავლები შევიდა და გეგმა გადაჭარბებით შესრულდა. Organizația კვლევის რამდენიმე მიგნებას გამოყოფს კერძოდ ბიუჯეტის 17 პროგრამის 6 თვის გეგმა 50%-ზე ნაკლები მაჩვენებლით შესრულდა. Მათ შორის 5 პროგრამაზე თანხა საერთოდ არ დახარჯულა. Ეს პროგრამებია საქართველოს თავდაცვის ძალების შესაძლებლობების გაძლიერება, თბილისის მეტროს პროექტი, თბილისის ავტობუსების პროექტი, ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემა და აჭარის მყარი ნარჩენების პროექტი. Ამავე კვლევით ირკვევა, რომ 2021 წლის პირველ ნახევართან შედარებით 2022 წლის პირველ 6 თვეში შრომის ანაზღაურების ხარჯი 8% არის გაზრდილი. Წინა წელთან შედარებით შემცირებულია მივლინებებზე გაწეული ხარჯი. Წელს მაღალჩინოსნებმა მივლინებებში 19 მილიონი ლარი დახარჯეს. Organizația Angaris recomandăciebi da urto sadac agnișnuli ara tavrobam gegmiurten shedarebit shemtsirebuli byudzhetis deficitis machvenebeli tslis bolomde unda sheinarchonos organizatsiis shepasebit sakhamtsipam unda gaumjobesos jamrtelobis datsvis programebits.